დღეს ბათუმში მშენებლობაზე კიდევ ერთი მუშა დაიღუპა. ანუ პრო სწორად რომ ვთქვათ, მორიგი მუშა დაიღუპა. რადგან არაფერია იმედის მომცემი იმისა, რომ ეს საგანგაშო და უკვე ტრაგიკული სტატისტიკა შეწყდება. შეწყდება ადამიანების პირდაპირი გაგებით ცვენა მშენებარე თუ აშენებული კორპუსებიდან. ძველი თუ ახალი კორპუსებიდან, ნახევრად დანგრეული თუ ნახევრად აშენებული კორპუსებიდან. დღეს ამ თემაზე სასაუბროთ არც Skype სტუმარი ყავს, დღეს ამ თემაზე სასაუბროთ არც სტუდიის სტუმარი ყავს. დღეს არც დაღუპული მუშების ისტორიები გვაქვს. დღეს არაფერი გვაქვს სათქმელი გარდა იმისა, რომ ამ ქვეყანაში ადამიანები არ უნდა იხოცებოდნენ სამუშაო ადგილას მხოლოდ იმის გამო, რომ სრულფასოვანი შრომითი გარემოს შექმნა ძვირი უჯდება ბიზნესს. იმის გამო, რომ თითქმის კაცრი შრომითი პოლიტიკა დააფრთხობს ბიზნესს, იმის გამო, რომ ყველაზე ნაკლებად ადამიანის სიცოცხლე ფასობს და იმის გამოც, რომ პირობები თუ არ მოგწონს, წადი შენისთანა 1000-ია რიგში. დღეს მუშა დაიღუპა, გუშინ თამაშდამოკიდებულების გამო ახალგაზრდა კაცმა თავი მოიკლა, ადამიანები ყოველდღე იღუპებიან და რთულია, როდესაც მათი არ ესმით. რთულია, როცა დაღუპულთა შესახებ ცნობები უკვე ყოველდღიურობის ისეთი ორგანული ნაწილი გახდა, რომ ტკივილის ნაცვლად გაკვირვებული ვიკითხავთ ხოლმე, დღეს არავინ დაღუპულა? გამარჯობა. ეს გადაცემა ჰეშტეგია და ეხლა უკვე იმ ამბებს გაგაცნობთ, რაზეც სტუმრებიც ყავს და სიუჟეტიც მოვამზადეთ. გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. დღევანდელ გადაცემაში უდიდეს დროს განათლების სისტემის რეფორმირებაზე საუბარს დაუთმობთ. ეს განათლების კიდევ ერთმა მინისტრმა დატოვა თანამდებობა. ეს უკვე მეხუთეა. ჩვენი სტუმარი რევაზ აფხაზავა იქნება განათლების ექსპერტი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ საკითხზე. გადაცემის მეორე ნაწილში თათოს რუბრიკა გვექნება, ტრადიციული პარასკევის რუბრიკა. ამ კვირაში ცხუთ შაბათს გავა, რადგან ხვალ ბათუმის დინამოს თამაშია თათო ამ ვიდეოში ინკლუზიური განათლების მნიშვნელობაზე საუბრობს. და გადაცემის ბოლოს შემოგვერთდება ლიზა, ლიზას სიუჟეტი ნიკო კეცხოველის პრემიის ფარგლებში მერისის საჯარო სკოლაში შექმნილი ეკოკლუბის შესახებ იქნება. შეგახსენებთ ტრანსლირებთ Facebook-შიც და თუ რამე მოსაზრება გაქვთ, მოგწერეთ. მაშ ასე დავიწყოთ პირველი თემით. დღეს განათლების მინისტრმა პოსტი დატოვა. პოსტის დატოვების შემდგომ მან განაცხადა, რომ თანამდებობას საკუთარი პირადი სურვილით ტოვებს და იმედი აქვს, რომ ამ საკითხს პოლიტიკური სპეკულაციები არ მოყვება. არა და უკვე მოხვა. ამ ხელისუფლების პირობებში ეს უკვე მეხუთე განათლების მინისტრია, რომელიც პოსტს ტოვებს. ამ პირობებში რამდენად შესაძლებელია განათლების სისტემის რეფორმირება და გამოწვევების დაძლევა? რევაზ აფხაზავა შემოგვერთდება ახლა Skype-ით და მასთან უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, თუ რატომ გადადგა მინისტრი და რა შედეგები შეიძლება ჰქონდეს განათლების მინისტრების ასეთ ცვლილებას, ზოგადად განათლების სისტემაში. გამარჯობა, იმედია გესმით ჩვენი. გამარჯობა, მესმის კარგად, თქვენ თუ გესმით? მესმის, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ პირდაპირ თემაზე საუბარი. კიდევ ერთი მინისტრი წავიდა და შევაჯამოთ მოკლედ მის საქმიანობას, რით დაგვამახსოვრა თავი განათლების მეხუთე მინისტრმა ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში. Ну, პირველ რიგში შეიძლება ითქვას, რომ ჯერ წარმატებები უსურვოთ ყოფილ მინისტრს და შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ კაბიტული გადაწყვეტილებები დაგვამახსოვრა თავი. ეს იყო გამოცდების დაუქმება, ეს იყო საპენსიო ასაკის მასწავლებლების აი ამ პროგრამის შემოღება, რომელიც ჯილდოს საშუალებით საკმაოდ დიდი რაოდენობის მასწავლებლები გავიდნენ, მასწავლებლები, რომლებიც ერთი სხვრივ იყვნენ საპენსიო ასაკის და მეორე სხვრივ მათ ან ვერ ჰქონდათ ჩაბარებული, ვერ ჰქონდათ დადასტურებული კომპეტენციის მინიმალური ზღვარი იმ საგანში, რომელსაც ისინი ასწავლიდნენ. აი ეს ადამიანები საკმაოდ მტკივნეულად გაუშვა, რაც ჩემი აზრით შეიძლება ძალიან პოზიტიურად შეფასდეს. რა თქმა უნდა, ეხა ასეთ მასშტაბურ გადაწყვეტილებებს და ასეთ მასშტაბურ პროექტებს რა თქმა უნდა თავის ხარვეზები აქვს, მაგრამ ქრიანობაში ჩემი აზრით ეს კონკრეტული საკითხი ჩვენი ქვეყნის განათლების პოლიტიკის ისტორიაში უპრეცედენტო იყო, იმიტომ რომ ასე ორგანიზებულად სისტემაში როტაციის და მასწავლებელთა კორპუსის გაჯანსაღების მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები სამწუხაროდ აქამდე არ იყო გადადგმული და ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ეს რაღაცა გარკვეულ ლოგიკურ ეტაპამდე მისულიყო დასასრული წესით. ამას არ უნდა ქონდეს, ეს უნდა წესით უნდა საკმაოდ ესეთი უწყვეტი პროცესი უნდა იყოს, მაგრამ ნუ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ამ მინისტრის ფარგლებში დასრულებულიყო ეს ციკლი და ერთი ციკლი და ნუ მერე შეფასებაც მომხდარიყო შესაბამისად და რაღაცა
ახალი მინისტრის შემთხვევაში არ მოხდეს რაღაცა გარკვეული გადაბრალების პოლიტიკაზე გადასვლა და ხარვეზების ერთმანეთზე დაბრალება, როგორც გვახსოვს ჩვენ ძალიან ბევრი და სხვადასხვა მინისტრების გამო ახალი მინისტრები რო ბოდიშებს იხდნენ თუ რაღაცა არსებითად ცვლიდნენ პოლიტიკას, ესენს გვახსოვს და იმედია ნუ ეს არ არის. ნეგატიურ კონტექსტზე თქვათ ბარემ, რითი დაგვამახსოვრდა? ნეგატიური კონტექსტი ხა რაც პატიაშვილთან დაკავშირებით იყო, ნუ რა თქმა უნდა გვახსოვს ჩვენ ეფექტის სკოლის დირექტორთან დაკავშირებული ზედმიაკეზერიასთან დაკავშირებული საქმე, რომელიც ჩემი აზრით რა თქმა უნდა მინისტრის პასუხისმგებლობის ნაწილიც იყო ეს, თუმცა ჩემი აზრით უფრო სისტემურ პრობლემაზე მიუთითებს. ზოგადად განათლების სფეროში ჩემი აზრით სხვა ორგანიზაციები და პოლიტიკური ძალები ნაკლებად უნდა ერეოდნენ და ჩემი აზრით მთლიანად უნდა დეპოლიტიზირება მოხდეს განათლების სისტემის, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გაგვიჭირდება ამ სისტემაში რაღაცა რეალური ნაბიჯების გადადგმა და ამ სისტემის განვითარება თუ იქნებით აი ესეთ რეჟიმში და ძალიან კარგი იქნება თუ უფრო კომპლექსურად იქნება ეს საკითხი შესწავლილი და თვითონ იმ სისტემურ პრობლემაზე იქნება გამახვილებული. რა თქმა უნდა, როგორც მინისტრი, ყველა მინისტრი ასეთ შემთხვევაში გარკვეულ პასუხისმგებლობას იზიარებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს მინდა თქვა, რომ უფრო სისტემურ უფრო უარეს მართლაც უფრო სინამდვილეში. ბატონო, აქვე კითხავ, თუ შეიძლება თქვენ წეღან საუბრობდით იმ რეფორმებზე, რომელიც მინისტრ ბატიაშვილის დროს დაიწყო და იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება. ბატიაშვილი საუბრობდა გრძელვადიან პროექტებზე განათლების სისტემაში და მას ჰქონდა დიდი გეგმები. აი პარლამენტში გამოსვლის დროსაც ჩვენ მოვისმინეთ, რომ ის გეგმავდა რაღაცების გაკეთებას, ერთ-ერთი რა განწყობით იყო ის დარჩებოდა თუ არა ამ თანამდებობაზე, რომ მოესწრო ამ რეფორმების განხორციელება, პასუხი იყო პრინციპში დადებითი, მაგრამ ხედავთ, რომ ასე არ მოხდა. თქვენი შეფასებით, რა გავლენა აქვს ზოგადად განათლების სისტემაზე მინისტრების ესეთ ცვალებადობას და მოულოდნელ ცვლილებებს? ჩემი აზრით, ანუ მე სამწუხაროდ უკვე აღარც მახსოვს, მე რამდენჯერ მიხდება ერთი და იგივე განცხადების გაკეთება მინისტრის წასვლის ან ახალი მინისტრის მოსვლის შემდეგ, უკვე თითქმის ერთი და იგივე ამბობ ყოველთვის და ეხლა ნამდვილად გავიმეორებ ჯერა ამისი, რომ ეს არის ჩემი აზრით ძალიან არასწორი და დამანგრეველი თვითონ სისტემისთვის, იმიტომ რომ თანმიმდევრული პოლიტიკის არარსებობის შემთხვევაში, თუ ჩვენ გვექნება თანმიმდევრული პოლიტიკა განათლების სისტემაში და მინისტრები გამოიცვლებიან იმის მიხედვით, რომ ესა თუ ის მინისტრი როგორ უკეთესად უარესად ახორციელებს ამა თუ იმ კი არა იმ ეს ძირითად პოლიტიკას განათლების სისტემაში, რომელსაც მე შევაფასებთ და შევცვლით საჭიროების შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ნორმალური იქნებოდა, მაგრამ გამანგრეველი მაშინ არის ცვლილება მინისტრების, როდესაც მინისტრებზე არის დამოკიდებული განათლების პოლიტიკის ცვლილება. ყოველი ახალი მინისტრთან ერთად თვითონ ახალ განათლების სტრატეგიაზე საუბარი, ახალ მიდგომებზე, ახალ დამოკიდებულებებზე და ასეთი რყევები ფაქტიურად ძალიან ნეგატიურად თავად განათლების სისტემაში მყოფი ადამიანებზეც ძალიან ნეგატიურად მოქმედებს. ახალი რეფორმების მიმღებლობა არის მერე უკვე მინიმალური, იმიტომ რომ ადამიანები უბრალოდ ელოდებიან, როდის გამოიცვლება მინისტრი და როდის შეიცვლება ესა თუ ის მიდგომა ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით და არანაირად მიმღებლობა მაღალი არ არის ახალი ცვლილებების და ნუ ასევე შეუძლებელი ხდება მაგალითად ამა თუ იმ პრობლემის გამომწვევი მიზეზების გაფრთხილებით იდენტიფიცირება, რომელი გადაწყვეტილების გამო იყო ესა თუ ის პრობლემა, ვინ როგორ მიიყვანა ეს ბოლომდე და ასე შემდეგ და მერე ამბობენ, რომ აი ჩემი გეგმა იყო კარგი უბრალოდ მერე სხვა ვეღარ განახორციელა და ასე შემდეგ. მოკლედ ის ჩემი აზრით მიუთითებს იმაზე რომ ეს არის არათანმიმდევრული პოლიტიკა და განათლებას რაღაცნაირად არასერიოზულად უყურებს ფენიქს საზოგადოებას ხელისუფლებას, სხვათა შორის უკვე დამოკიდებელი გახდა საქართველო, მას მერე რაღაცა ჩემი აზრით ნამეტანი არასერიოზული დამოკიდებულების მაჩვენებელია. აი სწორედ პოლიტიკური მხარე მინდა რომ შეაფასოთ, იმიტომ რომ ყოფილმა მინისტრმა განცხადება გააკეთა დღეს, რომ პირადი ნებით მივდივარო და
პოლიტიკური სპეკულაციები არ მინდა რომ მოხვესო, ხო? ჩვენ გაცილებით ტრაგიკული შემთხვევებიც გვინახავს, როცა განათლების მისაღებად მიდიოდა განათლების მინისტრი, მაგრამ ზოგადად აი ახსენეთ განათლების, არა, ბოდიშ შეხი, განათლების მიღება არც ერთ ასაკში და არც ერთ თანამდებობის მერე ძალიან კომიკური იყო ეს მდგომარეობა. ეხა მე რომ მინისტრი ვიყო და მე დოქ სადოქტორო პროგრამაზე სარგა ჩავაბარო და წავიდე, ეს ჩემი აზრით ქილიქისაგანი ნამდვილად არ მერე ეს. მაგრამ ამიზეზების ხო არავის არ წერდა. ჩემი აზრით შეიძლება გახდეს ბატონო რეალს, ჩვენ ეხა ამ ეთერში შეიძლება ამაზე ვერ შევთანხმდეთ, მაგრამ ვიცით რომ ასეთი ამბებით იმართლებენ ხოლმე თავს, ანუ ვიღაცა იტყვის რომ ოჯახს უნდა მიხედო, ვიღაცა იტყვის რომ განათლების მისაღებად მივდივარო და ვიღაცა იტყვის რომ დუშეთში კარტოფილი უნდა მოვიყვანო, ანუ ამაზეა საუბარი, არასერიოზულ არასერიოზულ და ამის მოყვანა ცოტა არასერიოზულია ჩემი აზრით, მაგრამ როგორც ოქმო მინისტრმა თქვა ის თავისი გადაწყვეტილებით, ხაზგასმით თქვა რომ მისი გადაწყვეტილება იყო ეს. მე არ ვიცი ეს მინისტრს უნდა ვკითხოთ, რატომ იყო ოქმო მინისტრს უნდა კითხოთ. აი ზუსტად ეს მინდა კითხოთ, რატო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პოსტია თქვენთანაც ახსენეთ, რომ არასერიოზული დამოკიდებულება იგრძნობა ამ განათლების სისტემის მიმართ, ზოგადად ხელისუფლებების მხრიდან საქართველოში. რატომ ართულიან ვალდებულად მინისტრები, მათ შორის განგვიმარტონ, ან როგორ მოხვდნენ ამ პოსტზე, ან რა გააკეთეს ამ პოსტზე ყოფნის დროს და ან რომიდიან, რატომ მიდიან და სად მიდიან? ხო, ნუ ეს ანგარიშ ვალდებულების ამბავი ძალიან მართლა მნიშვნელოვანია, ძალიან კარგი იქნებოდა რომ განმარტონ რა ხდება, როგორ ხდება და რატო არის თუნდაც ეხლა ასეთი დაბნეულობა სისტემაში და თუ ადამიანი მიდის, რატო ვერ ამენეჯმენტებს თავრობა იმას, რომ საზოგადოებისთვის რაღაცა 1 და 2 დღეს ხო არ აქვს არა გადამწყვეტი მნიშვნელობა, თუ მიდიხარ ამ პოსტიდან წინასწარ ალბათ ატყობინებ რა პრემიერმ რაღაცა შემცვლელიც უნდა არსებობდეს და ეს რაღაცა ეხა გაუთავებელი მარჩიელობა მიდის სისტემაში და Facebook-ზე და აფეს იქნება და ეს იქნება. აი ეს ქრიანობაში ძალიან მართლა არასერი და ეს პირველი შემთხვევა ხო არ არის, ეხა ეს ახსოვს ჩვენ რა ვიცით, ძალიან დიდი ხანია ეს ამბავი და მე აღვიქვით ეს მართლა ცოტა არ იყოს უხერხულობა ქმნის, მაგრამ არის თორე რაღაც ეს ერთგვარი რეპუტაციის გაფრთხილება უკვე ყოფილი მინისტრების, აი სხვა რა მიზეზი შეიძლება არსებობდეს არ თქმის, იმიტომ რომ დღეს ერთ-ერთ დეპუტატს უსმენდით პირდაპირ ეთერში არხზე და ამბობდა, განმარტავდა რომ ყველა გადაყენება არის წინასწარ გუნდში შეთანხმებული და მათ ამის შესახებ ინფორმაცია აქვთ. თუ გუნდი თანხმდება რომ პირადი სურვილით იქნება თუ გუნდის გადაწყვეტილებით აღარ იყოს ამ თანამდებობაზე ადამიანი, რატომ არის ხოლმე პრობლემა ამის ხმამაღლა თქმა, ანუ რას უფრთხილდებიან ისინი სინამდვილეში? აი ცით რა არის, მე ხა ამ რაღაცა პოლიტიკის თვითონ ამ მათიში და პოლიტიკის საკითხების ექსპერტი ნამდვილად არ ვარ, რომ ხა ეს შევაფასო რომ ვინას ხდება ჩვენ პრემიერ-მინისტრები ისლებიან ამ ქვეყანაში, ისე რომ არავინ არაფერი, ერთი რაიცა პრემიერ-მინისტრი რომელიც რაღაცა თავისი სამომავლო გეგმების შესახებ ველაპარაკება ერთ დღეს და მეორე დღეს ამბობს რომ წავედი მე იმიტომ ასე გადავწყვიტე. ასე გადავწყვიტე, ნუ ხა ეს გასაგები არ ვიცი მე ვიყავთ ეს მრჩევლები და პოლიტექნოლოგები რომ ის ვინემნება ამას ეს ისტორია არ ვიცი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა მოხდა და როგორ მოხდა, მართლა ჯობია რომ ალბათ მინისტრი ყოფილი მინისტრი გააკეთებს ამ შესახებ განცხადებას, თუმცა ჩვენ რომ გადავხედოთ მაგალითად ადამიანებს რომლებიც წავიდნენ მინისტრის თანამდებობიდან ეხლა რა შვებიან ან ყოფილი პრემიერ-მინისტრები რა საკეთებენ, ესეც მაინც და მაინც რაღაცა ის არ არის, რა ქვია, იმის მიმანიშნებელი რომ რაღაცა უფრო დიდი მისისთვის წავიდნენ ადამიანები, რა ვიცი, არ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნამდვილად რთულია ამის თქმა, მე მართლა არ ვიცი და ერთი კომენტარი იყო გაკეთებული, რაც თქვენ მოისმინეთ, რომ ეს პოლიტიკური ინსინუაციების თუ რაღაცა განხილვის საგანი არ უნდა იყოს და ბატონო, მაგრამ ვიცით რა, ბევრ ამის გაიცემა პასუხი, როდესაც ახალი მინისტრის ვინაობა გახდება ცნობილი და ასევე გაიცემა პასუხი იმას, რომ თუ არსებული პოლიტიკა და კურსი არ შეიცვალა, თუ მაგალითად წინა პრემიერი და ყოფილი მინისტრი აქტიურად საუბრობდნენ განათლებაში დაფინანსების ზრდაზე, აქტიურად საუბრობდნენ მაგალითად მასშტაბებრივი ხელფასების მატებაზე აქტიურად და ყველა ბიუჯეტის აკადემიური იქნა ამ მიმართულებით, თუმცა ის რიტორიკა რომელიც მაგალითად წინა პრემიერ-მინისტრს ჰქონდა
განათლების მნიშვნელობასთან დაკავშირებით დაიკარგა. ამიტომ პარად ეხა ისეთი მასშტაბით ეს რეფორმა აღარ მოხდა. ბევრი ერთ-ერთი თემა განათლების სისტემაზე საუბრისას ახლა ბევრი იდეა გაჩნდა, ვინ შეიძლება გახდეს დაიკავოს ეს პოსტი, მათ შორის მაიამი მინოშვილის სახელმაც გაიჟღერა, თუმცა თავად უარყო ხალხმა მაიამ. იგრძნობათ, ვინც არ უნდა იყოს მინისტრი, ხო ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ, რომ ყველა პრობლემის სათავე, რაც ამ ქვეყანას ჭირს, არის მათ შორის განათლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. აი, იგრძნობათ თუ არა რაიმე სისტემურობა, განგრძობიტობა, რომ აი ახალი მინისტრი რომ მოვა, თქვენ იმედი დაიტოვეთ, რომ ბატიაშვილის დაწყებულ რაღაც რეფორმებს გააგრძელებსო. აი, თუ არსებობს ამისი შეგრძნება, რომ რაღაცა სისტემურად ნაბიჯ-ნაბიჯ ვითარდება განათლების სისტემა ჩვენს ქვეყანაში. არა, აქამდე მე მაგის შეგრძნება ნამდვილად არ ქონია, იმიტომ რომ ყოველი ახალი მინისტრი ახალი ინიციატივით მოდის და ჩვენ ვიწევს მათთან ურთიერთობა, ეს პოლიტიკის ცვლილებას ვადევნებთ თვალყურს, მინისტრები რომ ახალ სტრატეგიის პრეზიდენტ ბევრი მინახავს მინისტრი რომ მომაც სტრატეგიის პრეზენტაცია და ხედვის პრეზენტაციები გააკეთა და მეორე დღეს ახალი მინისტრი მოვიდა ახალი სტრატეგიით, ახალი დამოკიდებულებით, მთლიანად შემოატრიალა. მაგალითად, ვინახავს ისიც, რომ მასშტაბებლების პოლიტიკა რამდენიმეჯერ შეტრიალებულა, შემოტრიალებულა და ეს მასშტაბებლები ახლა უკვე გაუგებრობაში არიან, რა იქნება და როგორ იქნება, აღარ ჯერათ უკვე არაფერს, რომ ეტყვი, რომ აი ესე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს გავაკეთოთ, უკვე აგრესია უჩნდებათ, უკვე იმიტომ რომ მე რამდენად ვეუბნებით ამას და უკვე რაღაც რწმენა არის აი ამ ცვლილებებით და აღარც რაღაცნაირი ისა რა ვქვია მიმრევლობა რა და ეს ჩემი აზრით არ არის სწორი, ამიტომ ჩვენ სულ ამაზე არის საუბარი და ჩვენ რაღაც ერთხელ და სამუდამოდ უნდა ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ არის რომ საზოგადოება უნდა იყოს ჩართული ამაში აქტიურად და განათლების რეფორმის და განვითარების საკითხების მესაკუთრე უნდა იყოს საზოგადოება და საზოგადოების ინიციატივა უნდა იყოს და აქ სამოქალაქო სექტორის და სფეროს სპეციალისტების და არა კონკრეტული ადამიანების. წესით ეხა ამის გარანტი პარლამენტი უნდა იყოს, მაგრამ არც მოწვევის პარლამენტი მე არ მახსოვს რომ ამ საკითხების ესე დაკავებულიყო, ამიტომ მე ვფიქრობ რომ რაღაცა სისტემა შეიძლება შეიქმნას, რომ განათლების რეფორმის რაღაცა არ ვიცი მცველებს ყარდა უძახებს, რაღაცა საბჭო უნდა შეიქმნას საზოგადოებრივი მაღალი ლეგიტიმაციის წარმომადგენლობითი რაღაცა საბჭო, რომელიც ამ სარეფორმო საკითხებზე შეთანხმდება და მე მინისტრების ცვლილებაზე აღარ იქნება დამოკიდებული ვინ და როგორ და საით წაიყვანს ამ ქვეყანას კაცო. ბოლოს და ბოლოს ართად ჩამოგვინგრევა ბოლოს ეს სისტემა თავზე და დაურჩემით ასე, ხო? ბატონო ნავიდოთ სულ მოლოდინ იმის მოლოდინში, რომ ვიღაცა კარგი ბიძია მოვიდეს ანდეი და განათლების მინისტრი თუ კაი რაღაცები გააკეთოს და ხანს უდიმოა და ხანს კარგი მონარქია, ხო არა? ო იმაზე ვიყო დამოკიდებული, როგორი მე ზაკიჭამია გვეყოდება თუ აღმაშენებელი, ხო? ყოვნა რაღაცა ერთხელ და სამუდამოდ ეს რაღაცა სახელმწიფოებრიობა სახელმწიფოში თანამდებობა იყოს ამ სახელმწიფოში და რაღაცნაირად ინსტიტუტი უნდა იყოს ლოკალური. ამას ისე გავაკეთოთ ჩვენს და შევთანხმდეთ, რომ ეს განათლება მართლა მნიშვნელოვანია, ეს ჩვენი საზოგადოება ცოტა გამოცოცხლდეს და რაღაც ხმა ამოიღოს ამასთან დაკავშირებით. ეს ეხა ვიღაცები ჭორაობისაგანი გახდა ეს ვინცავა და ვინ მოვა, ხვალ უკვე აღარავის აღარ ემახსოვრება და შემდეგი წვლილებამდე ყველა დაიხურავს ხუც და ისწორებს იმ რაღაცა მიმდინარე რაღაცა შაიროებით რაღაცა ათასგვარი მეორე ხარისხოვანი საკითხებთან დაკავშირებით. მადლობა ბაყარევას. რომ ფილმში რა, რომ კინოთეატრში რა ფილმი გადის და ვინ უნდა უყუროს და ვინ არა და ამასობაში სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხი, რომელიც ჩვენი ქვეყნის მომავალი პირდაპირ არის დამოკიდებული, ხება რაღაცა ესე ფაერში გამოკიდებული და რაღაცა მართლა საინტერესოა რა თქო ხდება ეს, ხო ჩვენ ხო ხშირად ვინახავს რომ მაგალითად არჩევნების წინ იწლებიან მინისტრები. ო, აჩინა ხელისუფლების დროსაც მინახავს ჩვენ ეს იმის წინასწარ. ეხა წინასაარჩევნო პროცესია პრინციპში და ეს შეცვლა ამდენად. ეხა წინასაარჩევნო ბიუჯეტია. ეხეთავთ ამას და ეხა რომ არ ვიცი მე რატო ხდება მაშინ, რომ ნახოთ, უნდა ნახოთ ნამდვილად. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სხვათაშორის ფილმი ახსენეთ თქვენ და საინტერესო იქნებოდა თქვენი მოსაზრება ამ თემას ერთმობა დღეს იდინა ყურუას საავტორო გადაცემა სათქმელი. საინტერესო იქნებოდა თქვენი მოსაზრება, თუმცა ჩვენი დრო ამოიწურა ამ გადაცემაში თქვენთვის და ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ. ჩემი მოსაზრება ხა ამასთან დაკავშირებით თუ არავის საკითხი არის, ვირა ფილმს ნახავს. დიახ, უფრო ცელ ვერსიასაც სიამოვნებით მოვისმენით. ძალიან დიდი მადლობა, ველოდებით მინდით, რომელიც
რაღაცით ალბათ გამოიჩენს თავს და იმედი გვაქვს რომ პოზიტიური ცვლილებები იქნება ამის საიმედო ადატო. იმედი მაქვს რომ გუნდი იგივე დარჩება და მინისტრიც ვინც მოვა, ეხლა მსოფლიო ბანკის პროექტი იწყება და ძალიან თანმიმდევრულად გაგრძელდება მაგალითად მასშტაბებლების პოლიტიკა და დაფინანსების გაზრდის პოლიტიკა და ასევე დეცენტრალიზაციის და დიფერენცირებული მიდგომის პოლიტიკასაც მიექცევა. აი საზოგადოების აქტიურობაც ახსენეთ და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოება იყოს აქტიურად ჩართული ამ ამბავში რომ ის კურსი რაც არის პოზიტიური შედეგების მომტანი არ შეიცვალოს. მადლობა. მაყურებელს შევახსენოთ, რევაზ აფხაზავა განათლების ექსპერტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გვერთვებოდა თბილისიდან. ახლა კი უნდა გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე, თუმცა კვირიდან კვირამდე ელოდება ჩვენი მაყურებელი და არა მხოლოდ ტელევიზიის მაყურებელი, Facebook გვერდზე ძალიან დიდი აქტივობა აქვს ხოლმე. კი, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ჩართულობა ხოლმე ჰეშტეგის Facebook მაყურებლის სწორედ ამ პოსტებში. მოკლედ, ჩვენს ეთერში ტრადიციულად ყოველკვირულად გადის რუბრიკა თათო ცხოვრების შესახებ. ის თავის ვიდეოებში საკუთარი გამოცდილებისა და იმ გამოცდილების შესახებ გვიამბობს, რომელიც შეშემო პირთა მიმართ არის არსებობს და ზოგადი საკითხების შესახებ გვესაუბრება. დღევანდელ ვიდეოში კი იმ ცოდნაზე მოგვიყვება, რომელიც გამბედაობას ეხება და ცვლილებების წყაროზე ისაუბრებს ამ გამბედაობის მოკლედ. ხშირად ჩვენ თვითონ მზადვართ იმისთვის რომ შევცვალოთ ჩვენი წარმოდგენები, გადავახალისოთ ისინი უკეთესობისაკენ, გავუზიაროთ სხვებსაც ჩვენი მიღწევები თუ მარცხი, თუმცა ცოდნა მხოლოდ იმ შემთხვევაშია ცოდნა, როდესაც მას პრაქტიკაში ვიყენებთ. ვიცი ეს მხოლოდ მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, როდესაც ჩვენ რეალურად გადავდგით ნაბიჯი ცვლილებებისკენ და ის რაც ჩვენს გონებაში თეორიულად ინახებოდა მართლა გამოვიყენეთ ჩვენივე პრაქტიკულ ცხოვრებაში. ამისკენ გვიბიძგებს დღეს თათო თავის მორიგ ვიდეოში, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო და დავბრუნდებით ეთერში. გამარჯობა. მინდა უპირველესად მადლობა გითხრათ იმ სითბოსთვის და ყურადღებისთვის, რასაც მე უგრძნობ თქვენგან. და აქვე მინდა წინა რუბრიკის გაცდენის თვის ბოდიშმა მიხადოთ, მაგრამ ვინაიდან ჩემი დაავადება პროგრესირებადი და არა პროგნოზირებადია, ხშირად მიწევს საყვარელ საქმიანობაზე უარის თქმა და ასევე მოხდა წინა რუბრიკის შემთხვევაშიც. ახლაც გამაყოჩებლების და ისე წამლების ქვეშ ვსაუბრობთ, არ ვიცი რამდენად კარგი გამოვავთ, თუმცა ვეცდები რომ კარგი გამოვავთ. ინკლუზიური განათლების მოდელზე ყველას გსმენიათ, თუმცა მე მაინც კიდევ ერთხელ განმარტავ. ეს არის მოდელი, რომელიც ხელს უწყობს ყველა ადამიანს, რომ განათლება იყოს მისთვის ხელმისაწვდომი. ანუ მინდა გესაუბროთ იმ მომენტზე, როცა ინკლუზია არ არის. იწვევს ჩაკეტილობას, არ ყავს კლასელები და შემდეგ სამომავლოდ ეს იწვევს შიშს, იწვევს კომპლექსებს, რაც შემდეგ უკვე ძალიან დიდ პრობლემებს ქმნის და ინკლუზიური განათლება მხოლოდ არ უნდა წარმოვიდგინოთ საკლასო ოთახში, ვინაიდან განათლების ანუ სკოლას ნახლავს პიკნიკები, გართობა, ექსკურსიები და ამ შემთხვევაშიც ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ინტერესები უნდა იყოს გათვალისწინებული და მაქსიმალურად უნდა იყოს ყველა პროცესში ჩართული. არსებობს ისეთ საჯარო სკოლები, რომელს შეიძლება არ იყოს ადაპტირება, არ იყოს იქ სპეცმასწავლებელი, არ იყოს შეცდების ენის მცოდნე, ბრაილი შრიფტი და ამის გამო ხშირად ხდება რომ უარს ვამბობთ იმ სკოლაში მისვლაზე და კომფორტის ზონას ვქმნით სახლში. თქვენ უნდა დაიწყოთ ცვლილება, რადგან უკან სხვა შეშუმ პირებს გაუკვალოთ გზა და მეტად ხელმისაწვდომი გახდეს გარემო ის დაწესებულებაც და ვფიქრობ რომ ეს აუცილებელი ნაბიჯია და არ უნდა დაუჯდეთ სახლში, პირიქით გამოვიდეთ, რაც არ უნდა მზერამ შეგვაწუხოს, წამოძახილებმა შეგვაწუხოს, სკოლაში არასწორ მიდგომამ შეგვაწუხოს, არაადაპტირებამ შეგვაწუხოს. ამ ყველაფრის მიუხედავად უბრალოდ უნდა აფრთხეთ და ჩვენი და სხვა შეშუმ პირების ცხოვრება შევცვალოთ. Thank you.
ახლა კი მინდა გესაუბროთ ეროვნულ გამოცდებზე და უნივერსიტეტზე, ზოგადად რა ხდება. იმისათვის რომ შეშონ და სპეციალურ საჭიროების საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ადამიანს არ შეექმნას არაჯანსაღი საგამოცდო გარემო, ამისათვის საჭიროა პირმა, როდესაც დარეგისტრირდება, მიუთითოს სპეციალური საჭიროება. შემდეგ უკვე განიხილავენ და დაურეკავენ შეშონ პირს, რომ მიიტანოს ფორმასი. ფორმასის ჩაბარების შემდეგ განიხილოს სპეციალური საბჭო ამ ყველაფერს და გადაწყვეტს დრო დაუმატოს თუ ძირითადად დროს უმატებენ და ცალკე აუდიტორიაში გადაიყვანებს და უწევს პირს ბარებას. მე პირადად როცა ვაბარებდი, გაურკვევლობა მოხდა და პირველი გამოცდა მიწია სხვებთან ერთად ყოფილიყავი. შემდეგ გამოცდები კი მომიწია ცალკე აუდიტორიაში დროის დამატებით და ეს ძალიან ცუდი ფაქტი იყო ჩემთვის. ამ ფაქტის გამო ძალიან ცუდად მახსენდება ეროვნული გამოცდები, იმიტომ რომ რაღაცა გარიყულივით ვგრძნობდი თავს ცალკე აუდიტორიაში და ფიქრობ, რომ ეს მიდგომა უნდა შეიცვალოს. ვინაიდან როდესაც ყველა აბიტურიენტი ერთად ხდები ჩასაბარებელ აუდიტორიაში, ამით ხელი ეწყობა იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არ აღიქმება რაღაცა ისეთ ტიპად, რომელიც ცალკე აუდიტორიაში უნდა იყოს და გარიყულად იგრძნოს თავი, და მეორე მხრივ შეშუმ პირსაც იმის მოტივაცია ეძლევა, რომ შეუძლია ჩვეულებრივად ჩაერთოს გამოცდის პროცესში. ეროვნული გამოცდების შემდეგ იყო უნივერსიტეტი. როდესაც უნივერსიტეტში ჩავაბარე, ხელი მქონდა გასივებული, ძალიან ისეთ რთულ მდგომარეობაში, რის გამოც ორი თვის შემდეგ მომიწია უნივერსიტეტში სიარულზე უარის თქმა და გადავცხოვრდი კლინიკაში. ამ ყველაფრის გამო ვეღარ ვერთვებოდი საუნივერსიტეტო პროცესებში და შემდეგ გაჩნდა შიში, გაჩნდა კომპლექსები, რომ არ აღმოჩენილიყავი პოზიტიურ დისკრიმინაციასა და ბულინგს შორის. პოზიტიური დისკრიმინაცია არის ის, როდესაც ყოველთვის განსაკუთრებულ ყურადღებას იჩენენ ჩვენს მიმართ. ჩვენ უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ და ამის მტკიცება ძალიან არასწორია, მაგრამ გვიწევს ხშირ შემთხვევაში ამის მტკიცება. და ამ ყოლაფრის გამო მოვწოდი უნივერსიტეტს, თუმცა შემდეგ იყო რექტორის თანადგომა ადმინისტრაციის და ასევე ლექტორების, რის გამო რის წყალობითაც მე დღეს მეოთხე კურსის სტუდენტი ვარ. დღემდე ვერ ვახერხებ ყოველდღიურად უნივერსიტეტში სიარულს, თუმცა არსებობს ინკლუზიურ განათლებაში ასეთი სეგმენტი, დისტანციური სწავლება. და თან ეს ხელს გვიწყობს იმაში, რომ არ ვართ გაჩერებულები, არ ვზივართ ისე უქმად პირიქით, ყოველდღიურად ვართ ჩართული აქტიურად და უბრალოდ ჩვენი უნივერსიტეტის ცხოვრება შეიძლება რაღაცა ჩვენი ოთახის კედლებში იყოს. ამ ეპიზოდითაც სწორედ ამის თქმა მინდოდა, რომ თუნდ მოსწავლევი ყოთ, თუნდ უნივერსიტეტის სტუდენტი ან პროფესიული სასწავლებლის სტუდენტი, მნიშვნელობა არ აქვს. უნდა დავიცვათ ჩვენი უფლებები, ჩვენ თითოეული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი, ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამის კეთება. უბრალოდ ჩვენში უნდა ვიპოვოთ ძალა და ჩვენში როცა ვიპოვით ძალა, შემდეგ უკვე იმ დაწესებულებას ვთხოვთ, თუ თხოვნით არ გამოვიდა, ვაიძულებთ, რომ შეგვექმნას ის პირობები, რომ ჩვენ ვიგრძნოთ თავი კონკურენტუნარიანებად და თავდაჯერებულად. დაუბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ, რომ ეს რუბრიკა გადის ყოველ პარასკევს, თუმცა ხვალარი ბათუმის დინამოს მორიგის საშინაო მატჩი 3 ტურია დარჩენილი საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატში და არ დაგავიწყდეთ, რომ საღამოს 7 საათზე უნდა მოხვიდეთ ანგის არენაზე და უგულშემატკივროთ ქართულ ფეხბურთს ან აჭარის ტელევიზიასთან ერთად გვექნება ასევე რეპორტაჟი. მოკლედ ახლა გააცემის
Polos, ჩვენი მოხალისე რეპორტერი ლიზა ანთაძე უნდა შემოგვერთეს. ლიზა, სიუჟეტი ნიკო კეცხოველის პრემიის ფარგლებში მერისის საჯარო სკოლაში შექმნილი ეკოკლუბის შესახებ არის, რატომ არის მნიშვნელოვანი მოსწავლეთა წახალისებისთვის მსგავსი პრემიის არსებობა და რა ტიპის აქტივობებით არიან დაკავებული მერისის საჯარო სკოლის ეკოკლუბი პაის წევრები? სწორედ ამის შესახებ უნდა გვიამბოს ახლა ლიზამ და ლიზა შემოგვიერთეს. ლიზა შემოვაიხა სტუდიაში, მოინატრებოდა ჩვენს მაყურებელს სამასობაში. ლიზა არისვენებს, მოვიდა მოხალისეობრივად და მოგვიმზადა სიუჟეტი. მოკლედ, რატომ ლიზა, რატომ არჩიე? Ну, პრინციპში ჩვენ ახლა დასაწყისში ცოტა ინფორმაცია უთხარით მაყურებელს, მაგრამ უფრო მეც ველოდებით ახლა შენგან, საიდან გაიგე აი ამ ეკოკლუბის შესახებ და რითი არიან ისინი გამორჩეულები. და რა არის ეს, რასაც შენ მიგაიგე? პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ ნიკო კეცხოველის პრემიის ფარგლებში შექმნილ ორ კლუბზე ჩვენ უკვე გვქონდა რეპორტაჟი. გავიხსენოთ, ეს იყო ხუთუმნის საჯარო სკოლა და ჩაქვის ნომერ 1 საჯარო სკოლა. აღსანიშნავია ისიც, რომ ნიკო კეცხოველის პრემია არ არის უბრალოდ კონკურსი, ეს არის მნიშვნელოვანი რამ, რაც ჩამოაყალიბა არასამთავრობო ორგანიზაცია სენმა და აღსანიშნავია ისიც, რომ აი 2015 წელს ჩამოყალიბდა ეს პროექტი და დღემდე 1000-ზე მეტმა სკოლამ მიიღო უკვე ამ პროექტში მონაწილეობა. და ამ 1000 სკოლას შორის რაღაცა MS მერისის სკოლა არის გამორჩეული, ხო? აღსანიშნავია ისიც, რომ შეიძლება გუნდი დარეგისტრირდეს, მაგრამ აქვს თავიანთი პორტალი Forest-ში, სადაც წვირთავენ თავიანთ აქტივობებს. მერისის ეს აქტივობები რო ცოტა უფრო იმად გითხრა, რა საკეთებენ? როგორც თქვი, დედამიწის გადარჩენა უნდათ რაც პოლიტიკოსებს არ უნდათ სამწუხაროდ. ზოგადად ეს პრემია მდგრადი განვითარების 17 მიზანზეა დაფუძნებული. მათ შორის არის გარემოსდაცვითი აქტივობები. ძირითადად ეკოკლუბი გარემოსდაცვით აქტივობების განხრივაა წასული, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ სხვა თუნდაც გენდერულ უთანასწორობაზეც აქვთ გარკვეული აქტივობები. მერისის საჯარო სკოლა საკმაოდ გამოირჩეოდა ამ მხრივ და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მივსულიყავით მათთან და ესე თქვა ერთგვარი мотиваციის წყაროც კი გამხდარიყავით მათთვის. საინტერესოა ეს ნიკო კეცხოველის პრემია მოიგო მანამდე ხუთუბნის სკოლა, ხო? არა, ეს არა, თუმცა მონაწილეობა. ოკეი. ეხლა რა საკეთებდა კონკრეტულად შენ სიუჟეტში რა ხდება? ჩვენ ვიცით, მაგრამ აყურებელს უთხარი რა ხდება, ეხლა რა აქტივობებით იყვნენ დაკავებული და რატომ იყო საინტერესო? კი ბატონო, ზოგადად დავიწყებ იმით, რომ მხოლოდ აქტივობების გაკეთება არ კმარა. აქტივობების გაკეთების მსვლელობის დროს გუნდის წევრები საუბრობენ ხელშემშლელ ფაქტორებზე. ძირითადად მათი აქტივობები, როგორც უკვე აღნიშნე, გარემოსდაცვითი იყო, აი თუნდაც დასუფთავება, კედლის მოხატვა, სხვათა შორის ავსტრიელი მოხალისე ეხმარებოდა ბავშვებს და ამიტომ ძალიან გახარებულნი იყვნენ. აი ცნობილი ქედაში მცხოვრები ავსტრიელი, რომელიც შესანიშნავად იცის ქართული, ხო? კი, ეგ ზუსტად. ლიზა, ჩვენი სიუჟეტიც იყო. კი. ჩვენი ტელევიზიის. ლიზა, მე რა მაინტერესებს, მე როგორც ვიცი, ამ მოსწავლეებს გარდა იმისა, რომ სკოლის შიდა ტერიტორიაზე აქვთ სივრცე და იქ აქტივობებს აკეთებენ, როგორც ვიცი, გარეთაც აწყობენ რაღაც აქციებს, ხო? საზოგადოების განწყობა და დამოკიდებულება როგორია, როცა ისინი გარეთ გადიან და საუბრობენ ხმამაღლა ამ თემაზე, ხომ არ გისაუბრია მათთან, რა გამოცდილება აქვთ მოკლედ? კი, როგორ არა? და რატომ თქვია, რომ რას აკეთებენ არის მნიშვნელოვანი, ხო? იმიტომ რომ აშკარად თვლიან. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ მოსწავლეებისთვის აქ მონაწილეობა მხოლოდ მონაწილეობა არ კმარა. ისინი ძალიან აქტიურად არიან, დიდი შემართებით მოღვაწეობენ თავიანთ საქმიანობაში და შენ რომ მკითხე, ესე იგი, მოსახლეობა ერთ კონკრეტულ აქციის დროს რაღაც არასახარბიელო დამოკიდებულებით შეხვდა, თუმცა ისინი ძალიან აქტიურები არიან და აუხსნენ რა მდგომარეობაა. რომ ანუ ესე იგი გამოდიოდნენ ბავშვები აქციი. ზოგადად აქცია ჩვენთან ცოტა ცუდად აღიქმებოდა საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის, ეს არ არის
میزان شدت اولی در میزان میمارتولی توم تغه آخال گازر دبی سه آخال گازر دبی اراریان تو تاویان سر دامد که تبنده عریب تزوله به نسبت قات نشنلوانی سکت خبی سیرکلیو دایز باوش به مارتلات دیدی شم مرتبیت تزوله بند تا سالیان میده و سرورم نسبت قات کای مارچون ایروگوری موتیواتیت دشم مرتبیت از آخلا اراریان پریمیس بولنده تا سه قابلی اون دای تاویانی موهات اوبا تاگرگونه بولی آ تاویانی کامر جویت تا میتی دم میتی پر پریمیا میگوت آمی مگه لیزا سیوژتی اون داوود آدم آوره با سوم تمام نده گویت خاری شن اسب مخالی سو بروی تو ویتیرم گویت دقیق مه ممکن است سیوژتی را زگ کنه با البته سه سکولا کنه با ده سه سکانت لبی سام باوی مودی گویت خاری است وای سایدوم لوت تا گیگ مات کابیم خیلی دا گوی واچن است سکه دادرم دلیم ایتیا مکس آم کان خری آوری خب با سکولا است مگرام ارترتیاریس نج ارز استبیت سوز خاتم ما مگرام کوتاهش می‌بودیم، مگرام سکول آرایس سوز خاتم دا، اخه با سازگاری باس رت نشنلوانیا، اکتیو باس کی؟ تونست ایسه آرگوی خودش رو اونته، اینتریگا داد. کاری مغلط. ولاده بیت لیز از مولیکسی و جت ده. تا ولاده بیت پیش او شد از چابره، فصل. کارگ تمه فسامایی رفته. خاله مادلو ولیزا. نه خود ویدیو داد، داورن دوی تکرش. نه خود ویدیو میریسیدن، میریسیس اکو سازگاری سکولی سکو کلوبی. Մերիսիս սաջարը սկոլաշի արսեպուլի էկո կլուբի պայի ուկ է որից էլիարած նիկո կեցխովիլի սասկոլո պրեմիաշի է չարտուլի։ Ես արիս ախալ գազրդուլի գարեմուստացույթի կոնկուրսի, ռոմելից օրիաթս տխութմետ ծլս դարստա սենիս միր։ Պրեմիս միզանի է խելի շեղուծխոս մոզարդեպիս ծնովի էրեպիս ամաղլեպասադը գանմիտարեպաս սխադասխո միմարդուլ ام پریمیس چه سخت چون گفید اینترنتیس ساشوال بید باوش بیدن تام میدم موت آدبم اوریت هست رامت صلیت صلیدن اکتی اورت وار چارتولی نیکو کت خویلیس پریمیس پروجکتش می‌آورتولی دیس همیزم اگه کوپ ایت اوریم چونی گوندی ساخلیب ایت نیش نه اسرتی میزنیست توی کارتیانه بو سازگاری باز چونی کلوبیس میزنیم ایم اگه آلگیوری پریبلمه بیس مگاره بیس توی خیلی شد خبر املی چون سرگلی قات خبس وی قوی اکتیوری داره پیروزی چه می‌تواند توی تریالیزاسیاس اسرتی میزنه بیت سخن پروجکترم سامخسور و چون توی استا ودی دست اکنون کاوا کاوا کته تامیت. اگه کلوبشی که از آریانه بیست سرولی می‌توم کامیش دارم چند سپلشی چند سرول آرتشو داوام داری اگه آلگیوری پریبلم دارم پریبلمیس که دست اجرا چندی گوندیست اوره بی وقت اته توام را وقتی آباست دا گویندم او پرمتی وقتی آباد چه ادارت؟ اگه کلوب آیش ویرتی رادگان کاوا آنالیزه ایس پریبلم ویدا سابت خبیم راست کاموت اولیم پاست ماسیس کامو نگاویس کامودا گلوبالو دات فبا راست گویم زده بس مم والشیم. Անգորշի մոնածիլ է գունդեպից դիլոբենրոմ ադարատու դիդից վլիլեբեպի շեիտ անուն բունեբրիվի դա սոցիալուրի կարեմոս կաում ջովեսեպի սակմեշի, աղնիշնուլի միզնիս միսաղծայվատկի առայր թակտիովաս հախործիել է բեն։ Պրոյեկտիս պարգլեպշի կախլավտ չույդ մետի միզանի, բաուշվեպ թաներթատ ստիլով չույդ մետի միզնի դան գամում դինար է, շեվասուլոց խադասխո ակտիվով էվի։ Մագալ է թերթերթերիս կնիմատ իսմ դգրադովամ, ռիշ է սախեպած մովածղետ Հավուշապս նիկոգ ես խովելիս պրեմի իշտ է սախեր, դա չոյն միզանց մի ողղծ է, թե բավուշապ մա չամուակ ալիպես էկոգլուբի դա շովորդ է նիկոգ ես խովելիս պրեմի ես։ Ավոյդիտ տղեշի ճալատ նախլոս, հոցա չոյն դարգի տխեևի, հետղովի սաղթան դա իսետ խեպի դարգիտ հոմելիս իշվիատի ումյատ գիլաս։ Կետիս մունիսիպ ալիտետշի, ծենտրշի գավակ էտետ կետիլիսմ խատուրովա, սատաց գունդոդորում ծնոբերեպիս ամախլեպիս միզնիտ, գունդոդ Հոգործ ոյլս խատ էպիս ակտիվովասադը սակմիանովաս բունեբրույի է, սուլբեպիս գատ արեպիս սուրուլսած թանախլավ սխադասխո սախիս բարիերի։ Սոգի մատկանիմ ծիր ռեսուրս էպս, սոգից ստուլ ադգիրմ դեվարե Երդերդի ակտիվով բիսատույս մագալիթատ կետիս ռայուշի շեմուսասուշի թուտա ագրիդիտ,
არის მოხატული სურათი, რის გამოც მოგვიწია ჩვენ პროექტის გაწერა. Ამ აქტივობის ჩატარება არ არის იოლი, იმიტომ რომ გვაქვს ნივთების უკმარისობა. ჩვენი ადგილმდებარეობა, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, მაღალმთიან აჭარაში, ეს ცოტა პრობლემას გვიქმნის იმისთვის, რომ სხვა სკოლებში ჩავიდეთ, მათ ტრენინგები ჩაუტაროთ და ასე შემდეგ. არსებული ბარიერების მიუხედავად, ისინი მაინც დიდი შემართებით აგრძელებენ ნიკო კეცხოველის პრემიაში ასპარეზობას. დაბრკოლებები მათთვის განსაკუთრებულ პრობლემას არ წარმოადგენს. უფრო მეტიც, შეიძლება ითქვას, რომ ყოველი დაძლეული ბარიერი მეტი თავდაჯერებულობისა და მოტივაციის მომტანია. ვაპირებთ, გავფართოვდეთ და რაც შეიძლება მეტი პროექტი გავაკეთოთ. იმიტომ რომ სერიოზული შედეგი დავდოთ და მართლა მივახტეთ რაიმე ღირებულს. ჩვენი გუნდის ერთ-ერთი მომავალი აქტივობა არის, რომ დავწეროთ პროექტი გენდერულ თანასწორობასთან დაკავშირებით და ჩვენი დიდი იმედი არის, რომ დაგვაფინანსებს მერია. სამომავლოდ გეგმავთ, რომ ვითანამშრომლოთ სხვადასხვა ორგანიზაციებთან, მაგალითად სატყეოს თამაპირებთ თანამშრომლობას, დავაპირებთ მემორანდუმი გავაფორმოთ. სიუჟეტის ბოლოს ეკოკლუბ პაის წევრები გვიზიარებენ თავიანთ სურვილებს. ალბათ არ იქნება რთული იმის გამოცნობა, რომ მათი უახლოესი გეგმებიცა და მიზნებიც კონკურსის გამარჯვებას უკავშირდება. ძალიან მინდა, რომ ამ პროექტში გავიმარჯვოთ და ჩვენი შრომა დაგვირგვინდეს ამით, იმიტომ რომ ეს პროექტი არის შესაძლებლობა იმისთვის, რომ ბავშვებმა თავიანთი ცოდნა მოახმარონ გარემოს. პირველ რიგში ვიცხოვრობდით, ნიკო კეცხოველის პრემია 2000 წელში გავიმარჯვოთ და ჩვენი შრომა დაფასდეს. ჩემი ეკოკლუბისთვის ვისურვებდი, რომ რა თქმა უნდა ამდენი შრომის შემდეგ წარმატებას ვისურვებდი, კლუბისთვის და ჩემი ბავშვებისთვის ვისურვებდი, რა თქმა უნდა წარმატებას. გამარჯვებას, თუმცა მათთვის ნიკო კეცხოველის პრემიაში მონაწილეობა არის წარმატება და გამარჯვება. ჩემი მთავრესი სურვილია, რომ სხვა სკოლის მოსწავლეებიც ჩაერთონ ნიკო კეცხოველის სასკოლო პრემიაში და თავიანთი წვლილი შეიტანონ გარემოს დაცვაში. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. მოკლედ მადლობა უთხრათ ლიზას აქვე ამ სიუჟეტის მოსანდებისთვის და წარმატება უსურვოთ მერისის საჯარო სკოლას ამ კონკურსში და არა მხოლოდ მერისის საჯარო სკოლას, იმ სკოლებს, რომლებიც მონაწილეობენ ნიკო კეცხოველის პრემიის მოსაპოვებლად. მათ შორის ჩვენი რეგიონიდან არა რამდენიმე და ლიზა ჩვენი მოხალისეა და შემოგთავაზოთ სხვა სიუჟეტებს. ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ ეს მოსწავლეები საბოლოო ჯამში და წარმატებები უსურვოთ მათ. და გადაცემის ბოლოსკენ უკვე ბოლოსკენ წავედით უკვე სიმბოლურად. ის დავასრულოთ, რითიც დავიწყეთ პრინციპში, შრომის უსაფრთხოების შესახებ და იმ სამწუხარო ამბით დავიწყეთ, რომ დღეს ბათუმში კიდევ ერთი მუშა დაიღუპა მშენებლობის ადგილზე, ის მხოლოდ 23 წლის იყო. და 36 წელს. წელს 36 მუშა დაიღუპა და პასუხისმგებლობას შრომის უსაფრთხოების ნორმებზე არიღებს არც მერიის შესაბამისი სამსახური, არც ეკონომიკისა და ფინანსთა სამინისტრო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის. ჩვენ დავტოვებთ ვიდეოს სიმბოლურად ამ თემასთან დაკავშირებით, დავტოვებთ იმისთვის, რომ ჩვენს მაყურებელსაც და საკუთარ თავსაც მივცეთ მეტი დრო იმაზე საფიქრალოდ, რა ღირს საქართველოს მოქალაქის ცხოვრება, როცა ის სამუშაოდ მიდის და შეიძლება აღარ დაბრუნდეს. კარგად გზანდებოდეთ, ჩვენ ორშაბათს უბრალოდ 7 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაბრუნდებით. ნახვამდის. Thank you.